სამშვიდობისა ყველას, მოგესალმებით, გოგოები გამოვედით. მივდივართ, სად მივდივართ ევე? ბაჩისაყიდლად. მივდივართ გოგოები, რომ ვიყიდოთ ბაჩი დილას უცებ-უცებ ვისაუზმეთ, მამიკო სამსახურში წავიდა და ჩვენ წამოვედით ახლა, რომ ბაჩი უყიდოთ ევეკუნას. რატო უნდა ვიყიდოთ ბაჩი, დედა? აღადგეტევა შენი ბაჩები? არ მოკიდო ხელი, გთხოვდე. ხო, ყვავილი არის, მაგრამ ტვერიანია, დედიკო. მოგიხუჭუნა. ევეკუნას, ორშაბათს ეწყება ბაღი, დანის ეძინება. ყვავილმა მოგიხუჭუნა, სასაცილო. ხო და გადავწყვიტეთ ახლა, წავიდეთ ვიყიდოთ ბაჩები, ვიდრე ძალიან სიცხე დააჭერს. დღეს ისე არ არის ისე ძალიან სიცხე. დამელოდე მანდ, ერთად გადავიდეთ. ცოტა ნიავიც უბერავს ხო? მას უბერავს. შენ გუკურაშვები, ამას ეძინება. ასე რომ წავათ ახლა. ავარჩევთ იმედი არ აი. უყიდეთ ეველიკუნას ბაჩები, ხო? ნუ რაც ნახეთ, ერთი წყვილი მომეწონა, ერთი რომელიც მომეწონა იმის რომ არ იყო და ეხა დედიკო უკვე ცხელა ძალიან და თან ცოტა ხანში უნდა ვჭამოთ საჭმელი. და მე საღამოს გავისეინოთ. ნახოთ, როგორ შევძლებთ. ბატონო. ერთ სიტყვით უყიდეთ. მოდი ჩემთან, მოკიდა ხელი აქ. მოკი. დინოზავრის ბუშტი უნდა. ნახოთ. თუ ნახავთ სადმე დინოზავრის ბუშს სახლისკენ მიმავალ გზაზე, კიდე ხო? ეხა პირველი პერიოდისთვის კონდეს ეს ფეხსაცმელები, კიდე სხვა რაღაცებიც აქვს სახში რო ჩაიცვას და მე კიდე ვუყიდით. ეს სახთან ახლოს რაც შევძელი და უყიდე. იმიტომ რომ ცოტა შორს წასვლა, ეველინა ფეხით იღლება. და არ მინდოდა წვალება, ეხა არ ღირდა მაგაც და სურა რო იქნება სახში, მე წავალთ ერთად უყველა სავაჭრო ცენტრში, ხო ევე? ხო, წამო ეხა. აინთება მწვანე და გადავიდეთ და წავალთ სახში. ევეკა მიკუწკუწებს თავისთვის. ჩვენ აი ესე ვართ. ხანდახან ესე ხდება, დანი. ჰეი. არ უნდა ეტლში ყოფნა. ხა? ჰიკ. თანასწორებს. შეგაშინა? შეგაშინა? ბედი შეგაშინა? კი. გაფრინა? კი, ესე გაფრინა. მოედი სახში როგორც იქნა და აი ესეთი ბოტასები ვიყიდეთ ეველიკუნას, ეს პირველი ჯერისთვის, ხა, არაფრის, და პირველი ჯერისთვის, ხა, რაც შევძელი აქვე ახლომახლოს ჩემთან რაც მაღაზიებია, ხო, შენია და რაც მაღაზიები იქ რომ გადავხედეთ. რაც მომეწონა ზომები არ იყო სამწუხაროდ, მაგრამ არა უშავს, მე მგონი არც ისეთი ცუდი არ არის. საკმაოდ კარგი ბოტასია თან დასაცმელი, რაც აქ ახლა პირველი პერიოდისთვის ჩასაცმელი მიდის რა იმაცე და მე მამიკო წაგვიყვანს სადმე სავაჭრო ცენტრში და კიდე უფრო გემრიელ მოსახმარ ფეხსაცმელებს უყიდით. ხო? სუპერმარკეტში. სუპერმარკეტში ვერ ვიყიდეთ დედა, სავაჭრო ცენტრში თუ ვიყიდით ფეხსაცმელს. აი ესეთებია ეველიკუნას ბაჩიები. მოგწონს ევე? მოგწონს? დანიელა საჭმელი გამუცხელებ, ბუშინ გავაკეთე ბრინჯი ფაშან და გოსნეულთან და აი. და დანიელის კაცის გავაცხელე და ეველინა და მე შევჭამ შემწვარ პილმენებს. წამომიარე და ევე და დანი ჩვენთან ერთად ლაპარაკობს. ტაში, დანი, ტაში. მოკლედ მე და ეველიკუნა შევჭამთ შემწვარ პილმეს და რო შეიწება შემდეგ დავასხამ წყალს რომ მოიხარშება, შემდეგ დავუმატებ არაჟი რომ ეზარდნენ გოგუები და არ ვაცლებ ლაპარაკს, ხო ევე? და მიმოწვა დანიელუშკაც აგენ არის, წყალი მივეც მეთქი დანესკო და სუსველია თამაშობს წყლით. ხა ბატონო, დანიელას ერთ სიტყვით საჭმელი გაუცხელე, უკვე დანის ვაჭმევ და ვიდრე მე დანის ვაჭმევ, ჩვენ საჭმელი გამზადდება ეველინა. აი ვანზე არიყავი? მოკლედ ეველინას რა გაიყო და დანიელას ექნება ბრინჯი ფაშთან და ბოსნეულთან ერთად. ხო და მე და ეველინას გვექნება? ფილმენები? ხო. ესე გადავიდეთ. ჩვენ არ არის მსათე. ერთი სიტყვით მოუწვი ეს პილმენები, დაუმატე წყალი, ცოტა მარილი და ოდნავ რო ამოშრება წყალი, მე დაუმატებ არაჟანს და ესეთი გემრიელი სადილი გვექნება, ხო? გაზამდა.
გამსადდება? ჯერ არ არის მსად. ჯერ არ არის მსად. ცოტა ხანი უნდა კიდე. მაგრამ და დანიელას ვაჭრო, კარგი? ესეთი ამბები. საგეღოდა კაკაც мама. ერთად გადავიხოთ. ერთად გადავიხოთ? არ ჩახარი ქენა, შენ ისედაც კამერაში, შენ არ ჩახარ, ფერზე დადგები გამოჩნდება. ნელა. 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 აპა, აი მე რა მისმა. დილა აღარ არის, უკვე შუა დღეა. სპირმანი არის სიგნით. სუპერმანი არის სიგნით? აა, სპირმანი არის სიგნით. დილა ბისო გამარჯობა. აგორა ხარ? მიტომ სპირმანი აპი მინდა უდა უყურო. რამე იმიტომ რომ ვინ გითხარ რამეს უნდა უყურო? ეს თავისით მიიღო გადაწყვეტილება. გაიუდა უყურეთ. იმ რამ Netflix-ზე მინდა. Netflix-ზე უნდა უყუროს და ვინ ჩაგერთავს? დედი. დედიკოს არ უთქვამს რომ ტელევიზორს ჩაგერთავს? იმიტომ რომ დიდი ვარ. აა დიდი ხარ და უნდა უყურო? იმიტომ რომ აგი იმიტომ რომ რა არის? ჩამოდი ცირსე ხა დაჯექი. შენ მანამდე ყვავილები დახატე მანდ. მე ვეცდები დანიელას ვაჭამო და მე ერთად ვჭამოთ მე და შენ, ოკეი? მე მინდა ვარი. ჯერ არ არის მსაცდე. თმასთან დაკავშირებით კიდე ვერ გადამიწყვეტია. შევიღებო არ შევიღებო, ვაცადო ესე რომელ ფერზე შევიღებო, როდი შევიღებო. ვერ მივიღე ჯერ ერთ გადაწყვეტილება და ეველინას წაღან გავასინჯე. ფეხსაცმელები რამოდენიმე კაბასთან, რომლებიც აქ ის დაბადების დღეზე რომ აჩუქეს ორი კაბა, დაბადების დღეზე რომ ეცვა გვირილებიანი კაბა, ნუ ვერ ხედავ იმის აუცილებლობას, რომ ერთი დღისთვის, ანუ პირველი დღისთვის რომ ლამაზად გამოიყურებოდეს, რაღაც განსხვავებული ვუყიდო, იმიტომ რომ აქ კაბები, რომლებიცაც თითქმის არ იცნოს, ანუ დაბადების დღის კაბა მხოლოდ ერთხელ ეცვა. ვარდისფერი ბუმბულებიანი კაბა კიდე ეგ ერთხელ ეცვა. მარიამობას კეცვა რა და ეკლესიაში შევიყავით ხო? მაშინ ეცვა. ნიკანო ჩამოუტანა საქართველოდან ორად ორჯერ ეცვა. აა მოვიდეს მარიამობა. მარიაბებო? აა მარიამობა? მარიამობა მომავალწეს დედიკო ჯერ რადრია. კიდე სტაფილოსფერი კაბა რომ აჩუქეს, ისიც კიდე ერთად ერთხელ ეცვა. ამიტომ აა კაბების არჩევანი რაც შეიძლება ჩავაცვა ორშაბათს. ბაღი რომ ეცხება. ხო და მე დანარჩენ დღეებში კაბებს ისე ვერ გამოვიყენებთ როგორც საჭიროა. იმიტომ რომ ძირთადად მაინც კომფორტული პრაქტიკული დასაცმელი უნდა ეცოს. ერთი სიტყვა წავედი ხა ვაჭამე დანიდუნის. ხო და სათამაშოების დალაგება რომ დავიწყო, ნახევარი მაგ ჯერ გაკეთებული ვერ გამედი ბოლოში. გამზადდა. გამზადდა, აბა შია, ძალიან შია. ძალიან შია, ესეთი საჭმელი შია, აბა მქონდეს ახლა სუპი, არ შეებოდა. სადაც კურძანიდა. დანი, მე ვარიგანი გამზადდა. არ არის ჯერ ზარდე. სადარი. ე მე რო იქნება მზად, დედიკო დაგიდებ ჩერფსე. ჩემ გოგოს ვაჭმევდი და აქვე დივანზე მიეძინა ესე და აღარ გადავაწვენ იყოს აქ ეძინოს და ჩემთვის იდეალური ვარიანტია იმის გამო აქ რო ძინავს რომ შემიძლია ხა სათამაშოები მივალაგო უპრობლემოდ, ანუ აქვე მაგ დასალაგებელი სათამაშოები დანიშაც აქვე ეძინება ევეს მისაწოლში ძინავს ჩემიც ქრიალა და ეს თხელი პლედი დავაფარე, ესე რადგან აქ ვენტილატორი მაქვს ჩართული და ევეს ოთახში მაქვს ჩართული კონდიციონერი საკმაოდ ცხელა დღეს, ასე რომ დედიკო ეხა სათამაშოებს მიხედავს. პუპული გაადე და შეჭამს. სიცოცხლე. დაბწკენა და დაკბეჩა რო გინდა და რო გინანება, რო გინანება. როგორაც მაცუნებს ტოჩებს. ეხა გაჩერდა მანდა მაინც. ჩემი ბუთქუჩა. ევე მეუბნება ვუცდი ზურასო და ნეტა შვაღამემდე მოუცდის. აა სხვა შეიძლება ზურა აა მუშაობს ისევ პიცერიაში, კითხვა იყო სად მუშაობს ზურაო? ისევ პიცერიაში მუშაობს, ოღონდ გადავიდა 12 და 13 საათიან გრაფიკზე. არ მოგესმათ? 12 და 13 საათიან გრაფიკზე გადავიდა ზურა. ანუ ხან როგორ, ხან როგორ? დანიელას აკეთებ მან. ხან 12 საათი იმუშავებს, ხან 13 საათი იმუშავებს.
ხო და ესე ვატარებთ გოგოები თელ დღეს ერთად. ციციპურა დავადგი ახლა მოსახარშად. ხო და ევენა, მე შევთხა ყველიან ციციპურა მინდოდა რა, პრობლემაა და დანიელა ისე შეჭამს უბრალოდ ციციპურას. ბატონო? მაჩვენი აბა რაზე აბა? ესე წერს რაზე? ეცემია. დიდი რა გინდა ეგ შარვალი? შენი არი კი, თუ გინდა ჩაიცრა რა პრობლემაა, მაგრამ. მადლობა. იმიტომ პუმპულა. პუმპულა გინდა და დაქცივა? ზოგადად უყვარს ესეთი რბილი სასიამოვნო ნაჭრები ეველინას ძალიან. ჩაიც მაშინ ზედა უნდა ნახო მაგისთვის და მე მეკონა კაბას ჩაიცმე. კარგი, შენ თვითონ ნახე რაც გინდა რომ ჩაიცვა. ცივა, ისე ცივა სასწაულად. ხო და რას ვამბობდი? ხო, მამიკო ესე მუშაობს ესეთი გრაფიკით, ორშაბათობით აქვს დასვენება. და ესე თავარი მუშაობს. ეგან თავარი. ეხა გოგოებს უხაშავ ციციბურას. მიირთმევენ და მე სავარაუდოდ გავად გარეთ და რომ გეგმავდი არიქა ეს გავრეცხე ეველინას ლანჩბოქსი, რომ გეგმავდი არიქა სათამაშოებს დავალაგებ დანიელას რომ ეძინება, თქო ვერც ვერაფერი ვერ დავალაგე, იმიტომ რომ დანიელას როგორც კი მოვცილდებოდი, ეგრევე ტირილს იწევდა და რატო ეტირა ბავშვს? რა დედიკო? ზედა გინდა? მე მოძებნა ხო იცი სადაც არის შენი ზედები. ხო და ამის გამო არც არაფერი არ გამიკეთებია. ვიყავი დანიელასთან ერთად. ბატონო? იუნიკორნი გინდა? კაი ბატონო, ჩაიცვი იუნიკორნის ზედა. ხო და ხოდა ვერც არაფერი ვერ გავაკეთე, ესე ვიყავი ცალხარაზე გადატრიალებული დანიელასკენ. მიხვდით აბარისთვისაც? დედიკა უნდა და. დედიკა უფრო გინდა და თუ ჯიჯუ. ბატონო, ჩაიცვი ეგ ზედა. ზედა არის ეგ იუნიკორნის მაისური არის. ოღონდ შარვალი გაისწორე, კარგი? კარგად გაისწორე შარვალი ზემოთ, რეზინი ეს გაისწორე. ხო, ეხა ვაჭმევ რა ქვია მაგას? ციციბურას. და მე ესენო სალონის არის. ხო, ეს შეგიძლია რომ გაიტანო ეს? გავიტანო. მადლობა, დიდი. ხო და რას ვამბობდი ეხლა? რას ვიზამ ეხლა და ციციბურას ვაჭმევ ბავშვებს? მაი. ბატონო. და წამ მაკნაო. კიდე გაგიკეთებ დედიკო, ცოტა იყო ناقინი ჩემ გაკეთებული დარჩენი და შევჭამდი და რატო ჭამო? ხო და კარგი. მადლობა დედიკო. სათვალე გინდა? სასაცილო. ხო დედა. რა გინდა? შეგიძლია მაგ ناقინის ყუთი რომ მომიტანო, რომ გავრეცხო? ხო და ვაჭრო გოგოს ციციბურას და იქნებ მე გავიდეთ გავისეროთ გარეთ, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში, რა თქმა დაგეგმილი, ვერაფერი ვერ გავაკეთე. სათამაშოების დალაგების მხრივ. მთლიანად დედიკო იყო დანიელას. რაკნას, უნდა დედიკოსთან ერთად ყოფნა დანი დუნის, ხო და? მადლობა დედიკო. აი. ბატონო. დედიბო რა სარტო ყორა. რა დედიკო? ციცას. What means sartau? Mere? Okay, the what? Okay, the what? Mere? Man, uda sarta titani. Satoli gasore? Musa, akhla va gavat. გადასაფარებელიც უნდა დააფარო, ხო იცი ბალიში დადე ლამაზად. შემდეგ შენი ზეწარი. მერე გადასაფარებელი და ლამაზად გასწორე და მერე გააკეთე რაც გინდა. მანამდე ციციბურას გააკეთე.
ესეც ასეთი მუჯნია, ხანდახან ისე მიშლის დერვებს. კარგადა ვარ, ა გადასარევადა ვარ და შენ რო მიჯერებ ყველაფერს დედიკო, ისე ვარ, ისე, ესე იგი არაფერი აღარ მინდა ამ ქვეყანაზე, ყველაზე ბედნიერი ვარ. არა, ისედაც ბედნიერი ვარ, შენ რო მყავხარ და დანიელა. მაგრამ როდესაც მიჯერებ, მაშინ არ სხვაგან ბედნიერი ვარ. ცოტა კიდე დედიკო ეს ბედნიერებისთვის ისე ცოტა. ბატონ. მოდი ჩე მოსი. ძალიან მიყვარხარ. კბილი გოგო და დედი კოსკას. გამოვედით გარეთ სასეინოთ, გოგოები მოლი გამოვიყვანეთ. და კაი კაცო. ეს თან მაღაზია სათვალიერებს ვიტრინებს და ხან ეს მინდა, ხან ის მინდა იძახის. პეპა კოჩი სტიკერი გინდა? გამოვისენეთ ცოტა კოღუებია მოკლედ. ყული მიოდები დაფრინავენ და გოგოებსაც წაუსვი. კოღუების მაზი მეც და მაინც მკმენენ ჩვენს. გავისენებთ ცოტას, მოლისაც გავასეირნებთ. ხო. ხო და მერე მიბრუნდებით სახლში. ამ ქალბატონმა ციცი ბურამი და ყველითო და არ ჭამა არაფერი საერთოდ. ამ ქალბატონმა ჭამა. შენ რატო არ ჭამა? რატო არ ჭამე? იმიტომ რომ მორჩი. გას მორჩი არ გიჭამი არაფერი. მე ვარ. იმიტომ რომ მე ვარ. აკარი გოგო დანიევე ხო? ცეინოთ, ცეინოთ, ცეინოთ და ევესევნებ წამომეთქი შენს ბაღს განახებ, ორშავაც რომ უნდა მივიდეთ ხო და ჩამომითვალა ძველი ბაღის ბავშვების სახელები, სტელიო, ზუგრო, ხარაკი და ვინ თქვიდადი? ანა მასწავლებლის სახელი და მეთქი ესენი არ იქნებიან ახალი ბავშვები გეყოლებათ ხო და რაღაცაა მოიწყინა. ბატონო, კარები ხო, აი ის კარებია, წადიდე. რო ვსეირნოთ ახლა გოგოები აქ ჩვენს სამეზობლოში, ჩვენს უბანში. დანიელუშკა კარგად არის? პერიმენე ველინა? მოდი აქ, მოდი. მამა. ოუ. რა ნახე აბა შენ წეყან, სად ვიყავით? უბრო საიო ხარა. მაგენი კიდე რო იყო შენთან ერთად ბაღში? კი. უდეს ავიდე თვითამაშო. აი ერთად უნდა შეხვიდე თვითამაშოთ. საიო. ახალ ბავშვებს გაიცნობ დედიკო, ახალ მეგობრებს გაიცნობ, ახალი მეგობრები გეყავთ. ესე გავაკეთებ. იასუ. რაცა ყარელი. ა დედიკო, რამდენი ცვლილება გექნება ცხოვრებაში ჯერ სათხა? ეს ახლა. ეს მე ვარ. სერო ვსეინო ესე. დავდივართ. სიგრილია რაც თავარია. აი, მაგი რა არის? ეს დედიკო, ალბათ გამხმარი ფოთლები დაყარეს აქ. ეს ფოთლები. ხო და ველოდებით ორშაბათ დილას, რომ მოვიდეთ ორშაბათ დიდი ხნით არ გავჩერდებით. სადღაც 1 საათ ნახევარ შეძლო. არა, დედიკო, სკოლის ავტობუსით არ მოვალთ, ფეხით მოვალთ. სკოლის ავტობუსით. ნუ რა ვქნათ? შენ ვინ ხარ, მავნე აქ? ჰა? დანი დუნი. დანი დუნი მავნე არის? დანი დუნი მავნე ვაბანავე. და ერთთან ბავში იყო? მას დამიბანე. ხო, და ევეს რომ ვაბანავებდი ერთთან ბავში იყო, გვიპროტესტებდა. სად არის დანის? სად არის დანი? სად არის? აგერა. სად არის დანი? ჭიდა. გოგოცა. კატი გოგო იქეთ. კატი იქეთ, ბუმბურა შენ. სად არის დანი? სად არის? სად არის? გოგო. გოგო დანი. დანციუს. დაიმალა დანი, დაიმალა. სად არის? სად არის? აბა ჭიდა. სად არის დანიელა? დაგვემალა დანიელა. ბატონო დედა, დაიმალა დანი. რა არ ჩამიქრო დედიკო ჯერ შეკი. უი მე წაიქცა, გაგორდა. გაგორდა. ხო დედა, ეგ არ მუშავს. დანციუს. დაემშვიდობები ყველას დანი, თავისი ბაჭი უჭირავს ხელში. უი მე. დედი, რა უცებ გაგვეზარდე ესე დიდი გოგო დედა.
ნელა გოგო ნელა დანი ბაბას დაუძახედე დაუძახე ბაბას ოჩა დანი აბა მოლის დაუძახე მოლის დაუძახე დანი ცეთარი მოლი დედი დაუძახე მოლის ყოჩა ყოჩა папа папа მოლის დაძახება არ გინდა დაუძახე მოლის მოვიდეს დაუძახე დედა დამიძახე მე დედა არ უნდა დაგემშვიდობებით ახა ესეთი არის ჩვენი დღე ჩვენი საღამო დადა ხო ესე გავატარეთ დღე და გოგოებიც მიიძინებენ ახა ნელა ნელა და დედიკოც შეუდგება დარჩენილ საქმეებს როდესაც გოგოებს დაეძინება და ჩვენ შევხვდებით მომავალ ვლოგში დროებით